ისრაელის არმიამ ღაზის სექტორის ქალაქ ღაზაში განხორციელებული ოპერაციის შედეგად 100-მდე ადგილობრივი მებრძოლი მოკლა. ისრაელის თავდაცვის ძალებში აცხადება, რომ განადგურებულია ტერორისტული ჯგუფის კუთვნილი 100 სხვადასხვა ადგილი. ღაზის შუჯაის უბანში ოპერაცია 27 ივნისს დაიწყო. ისრაელის სამხედრო ავიაციამ არაბულ ანკლავში გასულ დღეს განმავლობაში 50 სამიზნე გაანადგურა. ღაზის სექტორში 7 ოქტომბრის შემდეგ მსხვერპლთა რიცხვა 38,000 გადააჭარბა. ისრაელ ღაზის ზავზე და მძევლების გათავისუფლებაზე მოლაპარაკებისთვის ისრაელის საგარეო დაზვერვის სამსახურის ხელმძღვანელი დავიდ ბარნეა ყატარში ჩავიდა. ისრაელის დაზვერვის მაღალჩინოსანი ყატანის პრემიერს მომლაპარაკებელი ჯგუფის გარეშე შეხვდება. დასავლური მედიის განცხადებით, ჰამასმა საკმაოდ მნიშვნელოვანი კორექტირება მოახდინა თავის პოზიციაში ისრაელელი მძევლების გათავისუფლების პოტენციურ შეთანხმებასთან დაკავშირებით და გამოთქვა იმედი, რომ ეს გამოიწვევს შეთანხმების მიღწევას, რომელიც იქნება ნაბიჯი ცეცხლის მუდმივი შეწყვეტისკენ. ისრაელის პრემიერის განცხადებით, ისრაელი მზადა ომი დაასრულოს მხოლოდ ყველა მიზნის მიღწევის შემდეგ. ისრაელის თავდაცვის მისმა კი აღნიშნა, რომ ისრაელი მძევლების გათავისუფლების შეთანხმებასთან უფრო ახლოსაა, ვიდრე ოდესმე.